რუსთაველის ქუჩაზე შვიდ კორპუსში მცხოვრები ახალგაზრდები ამ სტადიონზე იკრიბებიან. ეს ახალციხეში მდებარე მინი სტადიონებს შორის ყველაზე დიდი მინი სტადიონია, თუმცა ძალიან მოუწესრიგებელია. ბავშვებს ბეტონზე უხდებათ თამაში, რის შედეგადაც ხშირად ზიანდებიან. არა დამუბაში სულ მცირე 60 ახალგაზრდა ცხოვრობს. თხოვ ქალაქის თვითმმართველობას, რადგან ახალციხე თვითმმართველი ქალაქი ხდება და შესაბამისად ბიუჯეტიც უფრო გაეზრდება, ყურადღება მოგაქციონ რუსთაველის ქუჩაზე მცხოვრებ ახალგაზრდებს და გაგვირემონტონ სტადიონი, დააგონ ხელოვნური საფარი და შემოგვიღობონ სტადიონი, რადგან ჯანსაღი ცხოვრების წესის დასანერგად სპორტი ხომ ერთ-ერთი აუცილებელი პირობაა. მეორე და არანაკლებ მნიშვნელოვანი პრობლემა, რაც ამ ქუჩის მოსახლეობას აწუხებს, ეს ნარჩენებს შეეხება. ამ ქუჩის მაღლა ზარზმელის ქუჩაა, ადინდაცატების დასახლება, საიდანაც საყოფაცხოვრებო ნარჩენები რუსთაველის ქუჩას ეყრება. გარდა ამისა, წვიმის დროს ზარზმელის ქუჩიდან ნიაღვრები ჩამოდის, რასაც თან ჩამოაქვს ეს საყოფაცხოვრებო ნარჩენები და ქუჩაზე გაუსაზლეს სისუნი და ანტისანიტარია. თხოვ თვითმმართველობას შეიძინონ და დააყენონ ახალი სანაგეურნები და ჯარიმები დააწესონ ის შემთხვევაში, თუკი ადგილობრივები ნაგავს ისევ ქუჩაში დაყრიან.